ძალიან ხშირად, როცა ადამიანი სხვა ჩივილით თუ დიაგნოზით მოდის, დამისვავს ხოლმე ესეთი კითხვა: ბოლოს როდის გაიზმინდეთ ორგანიზმი, ზოგი გაოცებული გიყურებს, რა გაწმენდაზეა საუბარი, ზოგი რაღაცა თუნდაც ნაბიჯებს გისახელებს, ნუ ეგ ზოგი ჩაიფსვავს, ზოგი თუნდაც გამორეცხობს ნასკლავებისას, არაფერს ყოველთვის ფერი ჯობია, მაგრამ თუნდაც ის ფაქტი, რა გვაქვს გასაწმენდი, მოდით შევთანხმდეთ, რომ 40 წლის ასაკისათვის ჩვენ ორგანიზმში 2-დან 15 კილომეტრ შალაკი გროვდება და მოდით შევთანხმდეთ იმაზე, რომ დღეს ეს დრო მოვიდა, რომ 40 წლის ასაკისთვის კი არა, სერიოზული ინტოქსიკაცია არის ხოლმე ჩვეულ ბავშვებთანაც კი. ისეთი ცხოვრების ნირში ვართ. მერე რაც შეეხება ანტიპარაზიტულ წმენდას, ეს ყველას მართლა გვჭირდება მინიმუმ წელიწადში ორჯერ, იმიტომ რომ პარაზიტული ინვაზიისაგან ჩვენ დაცულები არა ვართ. ნუ იქ ნაწლავების ხავების დონეზე წმენდა გვინდა, მერე თუნდაც ლიმფის დონეზე, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ორგანიზმის კანალიზაცია. ამიტომ როცა მიდის წმენდა, უნდა ნახოთ ძალიან ბევრი ჩივლი თუ დიაგნოზი თავისთავად.